გაყიდვების მიმართულება, როგორც პროფესია, სულ უფრო მეტად იკიდებს ფეხს ჩვენში კონკურენციის ზრდასთან ერთად, კარგი გამყიდველები, კვალიფიცირებული, კომპეტენტური და მაღალმოტივირებული გამყიდველები, სულ უფრო მეტი ორგანიზაციისთვის ხდება კრიტიკული და მნიშვნელოვანი. Მოგესალმებით, მე ვარ სანდრო ჯეჯელავა, მართვის აკადემიის თავმჯდომარე და ტრენერი და მინდა მოგიყვეთ ორი სიტყვა ჩვენი კომპლექსური გაყიდვების ტრენინგის შესახებ. ეს ტრენინგი უკვე მესამე წელია რაც არსებობს და არის ძალიან პოპულარული, ძალიან კარგი გამოხმაურება გვაქვს ჩვენი ტრენინგის მონაწილეებისგან იმის თაობაზე, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როცა გამყიდველებს პირველი მოეწონა ტრენინგი და მეორე გააუმჯობეს ეს, რეალურად გააუმჯობეს ეს გაყიდვა ჩვენ ტრენინგზე მიღებული ტექნიკით და ინფორმაციით. Ეს ტრენინგი გრძელდება 5 კვირის განმავლობაში, საღამოობით ტარდება და არ უშლის ხელს საქმიანობას, ყოველდღიურ საქმიანობას და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან ტექნიკაზე არის აგებული, ასე ვთქვათ, გაყიდვების მენეჯმენტის და კომპლექსური გაყიდვების მიმართულებით. Პირველ რიგში ეს კომპლექსური გაყიდვები რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს ისეთი პროდუქტის გაყიდვას, როდესაც მოლაპარაკება კლიენტთან და პროცესი მიმდინარეობს ნელა და ხანგრძლივად. Იმ გაგებით, რომ პროდუქტი, როდესაც რთულია, გაყიდვების პროცესიც არის საკმაოდ რთული და კომპლექსური. Ზუსტად ასეთ გაყიდვებზეა საუბარი. Ეს შეიძლება იყოს ფინანსური ინსტრუმენტების და პროდუქტების გაყიდვა, ეს შეიძლება იყოს IT რაღაცების გაყიდვა, შეიძლება იყოს სამშენებლო გადაწყვეტილებების, რეკლამის გაყიდვა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ ძალიან ბევრი მიმართულება აქვს კომპლექსურ გაყიდვებს, კონსალტინგი, პროფესიული სერვისები და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ვცდილობთ, რომ მოქმედი გამყიდველები მივიღოთ ამ ტრენინგზე და ის ხალხი, ვინც მართავს მოქმედ გამყიდველებს და აღვჭურვოთ, ასე ვთქვათ, უფრო თანამედროვე და ქმედითი საერთაშორისო პრაქტიკიდან აღებული ინსტრუმენტებით, რომელიც ამავდროულად ნაცადია ქართულ რეალობაში. Training-ის შედეგად უკვე დაახლოებით 500-მდე ადამიანმა გაიარა მართვის აკადემიაში ეს ტრენინგი და ძალიან კარგი შედეგები დაფიქსირდა, ასე ვთქვათ, თან არაერთჯერადი, არამედ სისტემური ბევრმა ორგანიზაციამ. Მას მერე რაც 2-3 ადამიანი დაესწრო ამ ტრენინგს, გადაწყვიტა, რომ ჩვენი დახმარებით თავის ორგანიზაციაში თვითონ ჩაეტარებინა შიგნით ეს ტრენინგები, ჩვენ ვეხმარებით მათ ტრენერების მომზადებაში, უზრუნველყოფთ მასალებით და ასე შემდეგ და საკმაოდ ეფექტურად მიდის ბევრ ორგანიზაციაში ეს პროცესი. Თქვენ თუ გაქვთ შეხება კლიენტებთან ურთიერთობასთან, თქვენ თუ მუშაობთ გაყიდვების მიმართულებით და თუ თქვენი გაყიდვების პროცესი კომპლექსურია და რთული, მე მოგიწოდებთ, რომ დაინტერესდეთ ამ კურსით, გადახედოთ ჩვენ მასალებს და თუ მიიღებთ გადაწყვეტილებას, მობრძანდეთ და დაესწროთ ჩვენ ტრენინგს. Იმედი მაქვს, რომ ასეც მოხდება და მალე შევხვდებით მართვის აკადემიაში. Გმადლობთ.